საქართველოს ფოსტამ გასული წელი შეაჯამა და თანამშრომლებს ანგარიშიც ჩააბარა. ნამდვილად მნიშვნელოვანი და წარმატებულიყო 2018 ფოსტისთვის, რომელი რეფორმები გაატარეს, რა სიახლეები დაინერგა და როგორია სამომავლო გეგმები, რამ განაპირობა კომპანიის ზრდა, როგორც კორპორატიული ასევე საცალო გაყიდვების მიმართულება და რა გამოწვევების წინაშე დგას ის დღეს. ამ კითხვებზე პასუხი და წლიური ანგარიშის შეჯამება კი მარიამ ადამიანმ ერთ სიუჟეტში მოაქცია და მოდით ნახოთ. Ახალი რეფორმები, პროდუქტები, წარმატებული პროექტები და შედეგად მნიშვნელოვანი ზრდა როგორც კორპორატიული ასევე საცალო გაყიდვების მიმართულებით. ასეთია საქართველოს ფოსტის 2018 წლის მოკლე შეჯამება, ვრცლად კი ასე გეტყვით. 300,000-მდე მომხმარებელი, 900-მდე კლიენტი კორპორატიული მიმართულებით. ხარისხობრივი მაჩვენებლის ზრდა საერთაშორისო გზავნილების მიმართულებით და კომპანია PricewaterhouseCoopers-ის 3 კვარტლის მონაცემების მიხედვით მსოფლიო რეიტინგში მეორე, ხოლო ევროპის მასშტაბით ლიდერი კომპანია. რაც შეეხება რეგისტრირებული წერილობითი კორესპონდენციის გზავნილებს 2018 წლის პრაიმის რეიტინგის მიხედვით, საქართველოს ფოსტა ამ ორგანიზაციის წევრი ქვეყნების 5-ში შევიდა და უკან მოიტოვა მსოფლიოს ბევრი წამყვანის საფოსტო ადმინისტრაცია. ასეთია გასული წლის მონაგარი, წინ კი გაცილებით მეტი სტრატეგიული გეგმა და გამოწვევა დგას ფოსტის წინაშე. გამოწვევები ცავსე იყო გასული წელი, მათ შორის ინფრასტრუქტურული და რომელიც რჩება 2019 წლის გამოწვევას, ჩვენ უზრუნველყავით, გავაფართოვეთ სერვის ცენტრები, გავხსენით ახალი და ასე შემდეგ, თუმცა ეს გამოწვევა 2019 წლისთვისაც გრჩება. გამტარუნარიანობის გაზდა მნიშვნელოვანი, მომხმარებლის რაოდენობა ძალიან იზრდება, ისედაც ყველა მოქალაქე ჩვენი მომხმარებელია, მაგრამ მათი ინტენსივობაა გაზდილი. გასულ წელს საქართველოს ფოსტამ დანერგა 2 ახალი პროდუქტი ელექტრონული კომერციის მიმართულებით, მალეო და ქართული პროდუქტი მსოფლიოს. მალეოს მიზანია ქვეყნის მასშტაბით ყველა რეგიონის მაცხოვრებელს მიეცეს საშუალება ისარგებლოს ელექტრონული კომერციის შეთავაზებით და მიიღოს სრულყოფილი მომსახურება. პროდუქტის დახმარებით საქართველოს ნებისმიერი ტერიტორიიდან შესაძლებელი გახდა მარტივად და ხელმისაწვდომ ფასად ამანათების გამოწერა უცხოური ონლაინ მაღაზიებიდან. ქართული პროდუქტი მსოფლიოს კი გახლავთ ელექტრონული კომერციის B2B მიმართულება. საქართველოს ფოსტამ მიაღწია იმას, რომ მისი აღიარება შეუმჩნეველი არ დარჩენია არც მსოფლიო საფოსტო ადმინისტრაციების წინაშე და მათი თხოვნით საქართველო გეგმავს პრეზენტაციას აპრილის თვეში პარიზში გასამართე პოსტ ევროპის პლენუმზე, სადაც ის წარადგენს თავის მონაცემებს, თუ როგორ მიაღწია მან, რა ბირკეტები გამოიყენა ამისთვის და როგორ მიაღწია ასეთ წარმატებას ისეთ მოკლე ხანში, როგორიც 2-3 წელია. გარდა ამისა, გასულ წელს საქართველოს ფოსტამ მნიშვნელოვან საერთაშორისო ღონისძიებებს, მათ შორის ფოს ევროპს უმასპინძლა. ღონისძიების ფარგლებში საქართველოს ესტუმრა 52 საფოსტო ოპერატორის ხელმძღვანელი პირი. ასევე საქართველოს ფოსტის მხარდაჭერით პირველად საქართველოში გაიმართა ბიზნეს ინოვაციების ფორუმი, რომელსაც 100-ზე მეტი საერთაშორისო კომპანიის წარმომადგენელი ესწრებოდა. ასეთი იყო გასული წლის მიმოხილვა, რაც შეეხება უკვე მიმდინარე წელს კომპანია გეგმავს რიგი სერვის ცენტრების გახსნას თბილისსა და რეგიონებში, ახალი სერვისის დანერგვას და მნიშვნელოვანი პროექტების განხორციელებას როგორც ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო მიმართულებით.